მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასე თემაზე. რა აკავებს ბედნიერებას თქვენთან მიმართებაში? როგორ ხედავს ამას ოშო ძენ ტარო? რა აკავებს ბედნიერებას? რაშია საქმე? ეს თქვენშია პრობლემა თუ ვიღაცები გიშლიან ხელს? მოდით ნახოთ აბა. ნახოთ, რა პასუხი აქვს თქვენთვის ოშო ძენ ტაროს. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ იყოთ სტუმრის სტატუსით შემოსული. რომ მიიღოთ ხოლმე აი ესეთი ინფორმაციები, რომ არ გამოგრჩეთ საჯარო გაშლები, რომ არ გამოგრჩეთ პირდაპირი ჩართვები, რომელიც ხანდახან იმართება ხოლმე ჩვენს არხზე. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენზე რეზონირდეს, თქვენ შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია და გარდა ამისა, ვიდეოს ბოლოს გადმოგცემთ პროგრამას, ბედნიერი არკანებისგან შემდგარ პროგრამას, რომელიც იქნება ასე ვთქვათ გზანკვლევი თქვენთვის ამა თუ იმ საკითხში. რა აკავებს ბედნიერებას თქვენთან მიმართებაში? ვნახოთ აბა, რა აკავებს ბედნიერებას, რომელიც გზაზე მოდის და აი რომ უნდა მოვიდეს, აი რაღაც გადაუხევს ხოლმე, ხო? აბა ვნახოთ, რა აკავებს ბედნიერებას. როგორ გხედავთ თქვენ? ჯერ ვნახოთ აბა, თქვენ როგორ გხედავთ ოშო ძენ ტარო? როგორ გხედავთ ეხლა? რა პრობლემები გაქვთ თუ რაც არის? აი ამ ბედნიერების მოლოდინში თქვენ როგორ გხედავთ ოშო ძენ ტარო? მარცხენა ხელით ვიღებ ხოლმე არკანებს დასტიდან. რამდენადაც მარცხენა ხელი უკავშირდება ტვინის მარჯვენა ნახევარსფეროს და ტვინის მარჯვენა ნახევარსფერო არის პასუხისმგებელი აი ამ ქვეცნობიერზე, გესმით? ტვინის მარჯვენა ნახევარსფერო სენს პასუხებს აი ისეთ საკითხებს, რაც მოდის უფრო ინტუიციიდან, რასაც ქვია მესამე თვალი. აი ესე. ხო, ესე იგი აქ როგორ ხედავთ თქვენ? აქ ხედავს თქვენს რბილ ხასიათ, ადამიანი, რომელიც კომპრომისზე მიდის, ადამიანი, რომელიც არის შეგნებული, ადამიანი, რომელიც ცხოვრობს სიყვარულში და სიყვარულის ენერგიებით. აი აქ ჭარბობს წითელი ფერი, ის უკაცრავად წითელი კი არა, მწვანე ფერი ჭარბობს და მწვანე ფერი არის გულის ენერგია, ეს არის იგივე სიყვარულის ენერგია, ხო? შემდეგ გამოცდილების მიღება. თქვენ რაღაც გამოცდილება გაქვთ მიღებული წარსულში, რაღაც ისეთი მტკივნეული გამოცდილება, მაგრამ იცით რა, შეგნებულად უდგებით თქვენ ამ საკითხს. მტკივნეული გამოცდილება, რამდენადაც ეს თქვენთვის იყო მტკივნეული, იმიტომ რომ თქვენ რაღაცა უნდა გესწავლათ, გესმით? აი ამ გამოცდილებიდან, რაც არ უნდა მტკივნეული ყოფილიყო. შეიძლება ეს იგივე გამოცდილება სხვისთვის სულაც არ ყოფილიყო ესეთი მტკივნეული, როგორც თქვენს მიმართ. პიროვნულად, ესე იგი, თქვენი სულისთვის ეს იყო მტკივნეული გამოცდა. შესაბამისად, დაფიქრდით უკვე, ხო, ამაზე. ამაზე დაფიქრებულ ხართ, ამაზე გააზრებულ ხართ და რაღაცების გადაფასებაც მოგიხდენიათ. რაც უფრო მტკივნეულია, ხო, ის ჩვენ გვაჯანჯღარებს ენერგეტიკულად, აზრობრივად, გვაფხიზლებს, რომ ესე კი არა, აი თურმე ასე უნდა მოვქცეულიყავი. აი სწორედ ეს არის ის არკანი, რომელიც ამაზე მეტყველებს. გამოცდილების მიღება, განვითარების, აი ნახეთ, თქვენი სულიერი განვითარება, რომელიც ჩანს ამ არკანზე, გამოცდილების მიღების პარალელურად. მესამე, გარღვევა, ახალი ციკლი, რომელიც დაიწყო და აი ამ გარღვევის, ესე იგი, აი ამ გამოცდილების მიღების შემდეგ, იცით რა არის, თქვენი შვებით ამოსუნთქვა, თქვენი განთავისუფლება ჩანს აი ამ რაღაცა დათრგუნულობიდან, რომ თქვენ მიაგენით, თქვენ ამოიცანით, თქვენ გადაფასება მოახდინეთ, თქვენ გადაამუშავეთ ეს ინფორმაცია, თქვენ შეძელით ეს და გაუშვით წარსულში.
მინდა გითხრათ, მე არ ვიცი ხა ჩვენი საუბრების მერე, ჩემი საუბრების მერე თუ რა არის, ჩემი ვიდეოების ნახვის მერე მოახდინეთ ეს თუ რა რა ხდება. თქვენ გაქვთ ეს ცოდნა, რომ მიიღოთ რაღაც სამყაროდან განსაცდელი თუ გამოცდა თუ გაკვეთილი და გაუშვათ. მომგესმით? აი თქვენი ჩადენილი რაღაცა ნაბიჯები, მცდარი ნაბიჯები, მცდარი გამონათქვამები, ამას ყველაფერს აცნობიერებთ და უშვებთ. პატიობთ თქვენს თავს, მეორედ აღარ გაიმეორებთ. აი ესეთი ადამიანი ხართ თქვენ. შემდეგ ვნახოთ ახლა, როგორ ხედავთ აი ამ ფონზე, აი ამ სიყვარულში. თქვენ იმყოფებით სიყვარულის ენერგიების გარემოცვაში მთლიანად. ხართ მიმტევებელი, არ ხართ შურისმაძიებელი, თუნდაც ადამიანმა გიღალატოთ, იცით, რაღაცნაირად უტევებთ, რომ ალბათ ესე უნდოდა, ალბათ ესე იყო საჭირო და გავიდა ის ჩემი ცხოვრებიდან, ეუნებით თქვენს თავს, მართალი ბრძანდებით. მართალი ბრძანდებით. სამყარო გვეფრთხილდება ჩვენ, სამყაროს ვუყვარვართ ჩვენ. ის ზრუნავს ჩვენზე, ვინც არის საჭირო, ის გაყავს ჩვენი ცხოვრებიდან. ვინც არის საჭირო, ის შემოყავს ჩვენ ცხოვრებაში, რომ ჩვენ რაღაცა ვისწავლოთ, თუნდაც განსაცდელების შეგვექმნას ამ ვიღაცამ. აი ეს განსაცდელები თქვენთვის საჭირო იქნება. მიიღეთ, მიიღეთ და როცა საჭირო იქნება, გაუშვით თქვენი ცხოვრებიდან. დაფიქრდით ამ ყველაფერზე და სულიერად ამაღლდით. აი ეს არის ზუსტად. ადამიანი არის მაღალგანვითარებული ორგანიზმი პლანეტა დედამიწაზე, რომელიც განვითარებისკენ მიისწრაფვის. ზოგი რა განვითარებისკენ, ზოგი რა. გააჩნია ახლა სულიერების რა დონეზე, სულიერი განვითარების რა საფეხურზე იმყოფებით, გესმით? თუ დაუშვათ ადამიანი იმყოფება სულიერების განვითარების ძალიან დაბალ დონეზე, მისთვის არის პრიორიტეტული ფინანსური განვითარება, ფინანსური მიმართულებით განვითარება. ის აქცევს ყურადღებას ხორციელ სიამებს, ფულს, მომხვეჭელობას, გესმით? აი ასე ვითარდება ის. ვინც არის სულიერების განვითარების მაღალ დონეზე, ის აქცევს ყურადღებას მენტალურ სფეროებს, სულიერი განვითარების, აი მაგალითად სიყვარულს მაღალ დონეზე. ხომ გესმით? მიმტევებელია ეს ადამიანი. არ არის შურისმაძიებელი, არ არის აგრესორი. ეს ადამიანი არის სულიერების განვითარების მაღალ დონეზე. ტყუილა კი არ არის ნათქვამი, რომ რეინკარნაციები ხო გაგიგიათ, ხო? რაც უფრო ცოტა რეინკარნაცია აქვს გადატანილი ადამიანს, გავლილი, ხო, ის არის სულიერების განვითარების დაბალ დონეზე. რაც უფრო მეტი ინკარნაცია აქვს, რეინკარნაცია აქვს გადატანილი, ის უფრო მაღალ დონეზე იმყოფება. მოკლედ, აი ასეთნაირად შეგიძლიათ მიხვდეთ, ესა თუ ის სული, ესა თუ ის ამა თუ იმ სულის მატარებელი ადამიანი, რამდენად განვითარებულია სულიერად, რამდენი რეინკარნაცია აქვს გადატანილი, გამოვლილი, ასე ვთქვათ. ხო, შემდეგ ვაგრძელებთ, ესე იგი, რა აკავებს ბედნიერებას? ვნახოთ ბედნიერებას ზოგადად. ბედნიერება, რომელიც გზაში იჭედება და თქვენამდე არ მოდის. როგორ ხედავს ამ ბედნიერებას? როგორ ხედავს ამ ბედნიერებას? აი ნახეთ, ეს არის ახალი ციკლი თქვენ ცხოვრებაში. თქვენ უნდა დაიწყოთ ახალი პერიოდი, თქვენ დაიწყებთ, უბრალოდ თქვენ დაიწყებთ ამ ახალ პერიოდს თქვენ ცხოვრებაში. გინდათ არ გინდათ, მოდის ეს ბედნიერება თქვენ ცხოვრებაში. მაგრამ თქვენგან რაღაცომღაც ჩანს უმოქმედობა, სტაგნაცია, კი როგორ არ აქ არის სიყვარულში თქვენი ყოფნა, აცნობიერებ ყველაფერს, გასაგებია, მაგრამ ფიქრობთ. ფიქრი გახასიათებთ, ფიქრი. ფიქრზე უფრო სასარგებლოა თქვენთვის უფრო მოქმედება. მოქმედება, რაც აი აქ ჩანს კიდევაც. ეს არის ათიანის ცისარტყელა. ათიანის ცისარტყელა. იმოქმედეთ, გააქტიურდით. უფრო მეტი რაღაც ნაბიჯები გადადგით წინ პოზიტივისკენ, ბედნიერებისკენ. ნახოთ როგორ ჩანს. აი თქვენი სიბრძნე ჩანს. თქვენი სიბრძნე თვითონ ოშოძენ არის გამოსახული, აქ ბძენი ადამიანი. სიბრძნე, რომელიც ბუნებრივად გადმოდის თქვენზე. შემდეგ ნახოთ ახლა იმ ბედნიერებაში, როგორ ხედავთ თქვენ, რა ბედნიერებაც მოდის თქვენთან. როგორ ხედავთ იმ ბედნიერებაში? ახლა ნახეთ, რა ხდება.
თქვენს ხელთ არის თქვენი ბედნიერება, აქ არის ესეთი არკანი, არაფერი, ამავე დროს ყველაფერი. თქვენ თვითონ უნდა შეიქმნათ ეს ბედნიერება, თქვენ გაქვთ ეს გამოცდილება, თქვენ გაქვთ ეს ცოდნა. თქვენ თვითონ იცით უკვე თქვენთვის რა არის მნიშვნელოვანი, პრიორიტეტული და თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების სცენარისტი, რეჟისორიც და ოპერატორიც. ის არა ქვია ადამიანები, რომლებიც გიღობავენ გზას ბედნიერებისკენ. ნახოთ აბა როგორ ხედავს ამ ადამიანებს. მინდა გითხრათ, რომ თქვენ ხართ სუფთასულის ადამიანი. აქ ამოვიდა ორი არკანი ზედიზედ, სუფთასულის ადამიანი. ამ ცხოვრებაში ასეთ ადამიანს მაპატიეთ, მაგრამ სულელს ეძახიან. სულელი, ეს არის სუფთა, ბავშვივით მიამიტი, ბავშვივით ბედნიერი, რომელიც ხედავს ვარდისფერ ფერებში. მას არ უნდა, რომ დაინახოს აი ეს ცხოვრებისეული ვერაგობები, არ უნდა, და ხედავს კარგს ყველაფერს. და ამიტომ ეძახიან მას სულელს. რატომიცით? იმიტომ, რომ ბჭყალებში სულელს არ აინტერესებს ბოროტი ადამიანი. რაზიცავს. ამისთან ადამიანს გადაუვლიან, გადმოუვლიან და ეს ადამიანი ისევ ფეხზე დგება და გაიცინებს, მიუტევებს. ეს არ არის სულელი ჩემი გადმოსახედიდან, ეს არის ღვთიური ადამიანი, ღვთისნიერი ადამიანი, რომელიც ყველაზე მდაბალ სულსაც კი უტევებს. აი ესეთი ხართ თქვენ. თქვენ ყოველთვის გეყოლება თქვენი მფარველი ანგელოზი და რაც უფრო მეტ შეცდომას დაუშვებთ და რაც უფრო მეტი ადამიანი, მეტი ვერაგი ადამიანი გამოიყენებს თქვენი ამ სიკეთით, მით უფრო გაძლიერდება თქვენი მფარველობა სამყაროდან. გადმოხედვა სამყაროდან, რას გიმზადებთ სამყარო? აი ამ ფონზე თქვენ კეთილი ადამიანო, სუფთასულის ადამიანო, რას გიმზადებთ? თქვენი მოგზაურობა ცხოვრებაში არ არის ტკბილი, მინდა გითხრათ, ეს არის დაბრკოლებებით სავსე. მაგრამ თქვენი მფარველობა, თქვენ გფარველობთ სამყარო, თქვენ გფარველობთ თქვენი მფარველი ანგელოზები. ყოველ დაბრკოლებაზე დგებით ფეხზე. აი ეს დაბრკოლებები ცხოვრების ულ გზაზე, თქვენ მაინც აღწევთ თქვენსას. მაინც აღწევთ რაღაცა სინათლეს, რაღაცა გამარჯვებას და მოდი ვნახოთ დავა კონკრეტოდ. აი ეს სინათლე, ეს გამარჯვება რა არის? როგორ ხედავს? ჰარმონიზირება, ჰარმონიზაცია თქვენი სამყაროსთან მიმართებაში, ნახეთ. სამყარო გიგზავნით ენერგიებს. ყველანაირ ენერგიას. შვიდი ძირითადი ენერგეტიკული არხია, ხო? ადამიანის ორგანიზმზე. შვიდი ძირითადი ენერგეტიკული არხი. აი შვიდივე ენერგეტიკული არხი იკვებება კოსმოსიდან. ჰარმონიულად ნაწილდება კოსმიური ენერგიები თქვენზე. ვნახოთ თქვენი მომავალი ბედი. მომავალი. გეტყოდით, რომ აი ეს დღეებიც გაივლის ჩემო კარგო. ეს დღეებიც გაივლის, ეს ცრემლიანი დღეებიც გაივლის, რა თქმა უნდა. და ის მომავალი ბედნიერი დღეები. ვნახოთ როგორ ხედავს. მომავალ ბედნიერ დღეებს ვნახოთ როგორ ხედავს. რა თქმა უნდა, გზადაგზა ჩანს ბედნიერი დღეების კვალდაკვალ ჩანს მზაკვარი ადამიანი. თქვენი შფოთვა ამასთან დაკავშირებით, მზაკვარი ადამიანი მამაკაცის სახით შემოდის თქვენ ცხოვრებაში. თქვენი შფოთვა ჩანს ამასთან დაკავშირებით და თქვენი დანაშაულის შეგრძნება ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, რომ ეს არ უნდა შემოგეშვათ თქვენ ცხოვრებაში. მაგრამ ნუ გეშინიათ, ყველაფერი კარგად იქნება, მშვიდობიანად დააღწევთ ამას ყველაფერს თავს. არ გინდათ ზედმეტი შფოთვები, არ გინდათ ზედმეტი ნერვიულობა, თქვენთვის ყველაფერი კარგად იქნება. ემოციები ჩანს თქვენი და ყველაფერი გადაივლის. ნუ გეშინიათ, აი გადაივლის ყველაფერი, ეს არის მაგისი ნიშანი. გადაივლის თქვენ ფარველობა, სამყაროს მიერ ფარველობა ჩანს. საბედისწერო ნაბიჯებს დგამთ, როგორც ზევით გითხარით, ბავშვი, რომელიც ფეხს ახლად აიდგამს, მას სჭირდება დიდი ყურადღება.
წინააღმდეგ შემთხვევაში შეიძლება ისეთ ადგილზე გადაადგას, რომ ბავშვი დაიღუპო სხვა ესია. თქვენ ამ შემთხვევაში მფარველობ თქვენი მფარველი ანგელოზი, ზეციური მასწავლებლები, ზეციური მფარველი ანგელოზები და აი ამ ნაბიჯებს დგამთ ძალიან ძალიან ისეთ სახიფათო გზაზე და შეიძლება ითქვას აი ასე გატარებთ სამყარო ფრთხილად, რომ გადაიაროთ ეს გესმით, უფრთხილდება თქვენს ფიზიკურ სხეულს, თქვენს სულიერ სხეულს, მენტალურ დონეს, მენტალურ სხეულს უფრთხილდება და აი ესე ციმ-ციმ გატარებთ. ამასაც გადაივლით. ბედნიერება, იცით რა არის, კიდევ ერთი განსაცდელი გელოდებათ, კიდევ ერთი განსაცდელი მომავლიდან და ეს უკვე დაკავშირებულია, ნახეთ, თქვენი კიდევ ერთი ჩაფიქრება, კიდევ ერთი ჩაღრმავება ჩანს, შეიძლება მედიტაციებსაც ფლობთ, მოკლედ სამყაროსთან დაახლოებული პიროვნება ხართ და ბედნიერება, რომელიც თქვენს ხელთ არის. ესე იგი, პიროვნება, რომელიც ცდილობს თქვენს манипуляციას, რომელიც აქ ჩანს манипуляция თქვენი და პიროვნება გაძლევთ მიმართულებას, აქეთ წადი, იქით წადი, ეს გააკეთე, ეს არ გააკეთო. ეს პიროვნება, აბა ვნახოთ, როგორ ჩანს ეს პიროვნება თქვენს ცხოვრებაში. პიროვნება, რომელიც ანელებს თქვენს ცხოვრებას და არის დამაბრკოლებელი, ესეც გითხარით მე თქვენ ცხოვრებისეული დაბრკოლებები. თქვენ გადიხართ კიდევ ერთ დაბრკოლებას ახლო მომავალში. და ბოლოს ჩანს თქვენი გამოღვიძება, გაძლიერება, რომ ასე არ შეიძლება მოქმედება, ასე არ შეიძლება ცხოვრება. თქვენ ჩანხართ გაძლიერებული, მძინარე არსებიდან ძალიან გააქტიურებულ პიროვნებამ. გააქტიურდებით, მოკლედ, და თქვენ ბევრ რამეს დაინახავთ, აგეხილებათ ბევრ რამ. აი მოკლედ, აი აქ ჩანს თქვენი ბედნიერი მომავალი, ეს დღეებიც გაივლის და დგება ბედნიერება თქვენ ცხოვრებაში. ეს არის დამსახურებული. აი მოდით ვნახოთ ახლა ამისი შესაბამისი არკანი სად იყო. ახლა ვე გაჩვენებთ. სად არის? აი ეს მზისკენ მიმავალი გზა, აი ეს. ნახეთ, მზისკენ მიმავალი გზა, აი ეს არის გზა, რომელსაც თქვენ გადიხართ. გაივლით ამ გზას და მიაღწევთ აი ამას, ამ სიმაღლეებს გესმით. ეს არის სამყაროსთან დაახლოება, სამყაროს მიერი მხარდაჭერა, სამყაროს მადლი, სამყაროდან ქველმოქმედება თქვენზე, აი ეს მადლი გადმოდის. მოდით ნახოთ ახლა აი ამ ფონზე თქვენი პირადი ურთიერთობა როგორ ჩანს, თქვენი პირადი საკითხები როგორ ჩანს, რაც გაფიქრებთ, რაც განერვიულებთ, თქვენი პირადი საკითხები. ამ ფონზე თქვენ შეგიძლიათ აი კიდევ ერთი განსაცდელი გელოდებათ, მოდით ასე ვთქვათ, კიდევ ერთი განსაცდელი გელოდებათ, ვიღაცა მზაკვარი პიროვნება მამაკაცის სახით შემოდის თქვენ ცხოვრებაში, რომელსაც უნდა გაუმკლავდეთ და გაუშვათ თქვენი ცხოვრებიდან და აი ამის მერე იწყება უკვე გამონათება თქვენ ცხოვრებაში, გესმით? იმდენად დიდი გამონათება, იმდენად დიდი მხარდაჭერა ზეციური მასწავლებლებისგან და ზეციური მფარველებისგან, რომ თავისუფლად შეგიძლია დინებას მიყვეთ, უშფოთველად, უშიშრად თქვენ სამყარო გაგიყვანთ, სამშვიდობოს მეორე ნაპირზე გადაგიყვანთ, ისე რომ არ შეგეხებათ არავითარი საფრთხე. და რა ჩანს მეორე ნაპირზე? რა ჩანს მეორე ნაპირზე ვნახოთ. მეორე ნაპირზე ჩანს შემოკარგებო ის, რომ თქვენ თავისუფლდებით ყველანაირი ძველი მოგონებებისგან, ძველი ბორკილებისგან, დაბრკოლებებისგან და იმ წარე მოგონებებისგან, რაც მოხდა, გესმით, რაც მომხდარა თქვენს წარსულში. თავისუფლდებით ამისგან, ყველაფრისგან. უშვებთ ამას ყველაფერს წარსულში და მოდით ასე შევთანხმდეთ, ნუ გაგახსენდებათ, ნუ გაიხსენებთ ამ ყველაფერს, საერთოდ გაუშვით, დააკონსერვეთ და ჩათვალეთ, რომ გაუშვით, წარსულს ჩააბარეთ და რა გელოდებათ მომავლიდან ნახოთ. მომავლიდან გელოდებათ თქვენი ახალი ხედვა,
ახალი ხედვა, როგორც აი ბავშვი, ბავშვის ხელმეორედ აი დაბადება, ასე ვთქვათ, თქვენ ხართ ხელმეორედ დაბადებული, ახალი ხედვა აქ ჩანს და სამყაროც არ აყოვნებს. ის ხედავთ თქვენ, როგორ გაიარეთ ეს გზა, როგორც სუფთა სულის ადამიანმა სამყარო გპატიობთ თქვენ თითოეულ ნაბიჯს, თქვენს ნამოქმედარს, თქვენც აცნობიერებთ და თქვენ რომ აცნობიერებთ ამას ხედავს სამყარო, გესმით? თქვენ რომ აცნობიერებთ ამას, თქვენ ამუშავებთ, აი როგორც ხორცაკებ მანქანაში რომ გავატაროთ ხორცი და ხო გამოვა, ხო? და ეს არის სასარგებლო ჩვენთვის, ეს არის საკვები, ხო? და აი ასეთნაირად უნდა მიიღოთ თქვენი განსაცდელი, თქვენი ეს სამყაროს მიერი გაკვეთილები, საიდანაც უნდა გამოიტანოთ რაღაცა მეტი სიბრძნე, ცოდნა, რაც თქვენ გამოგადგებათ, რამაც თქვენ გაგამდიდრათ ცხოვრებისეული გამოცდილებით. ეს ხართ თქვენ, სამყაროსთან დაახლოებული ადამიანი, რომელიც აი აქ თუ დააკვირდებით, ნახეთ, აი ეს ხართ თქვენ, დაცემული ადამიანი, დაცემული, რომელიც აღდგებით, აი როგორც ფენიქსი რომ აღდგება ფერფლისგან, აი ისე, ნახეთ, ვარსკვლავები საერთოდ ტაროში, ყველა ტაროში არის ბედნიერება. ნახეთ, რამდენი ბედნიერება გელოდებათ. ნახეთ, ეს ხართ თქვენ, დასკრინეთ, შეინახეთ და ეს არგანი იყოს გზამკვლევი თქვენთვის ბედნიერი მომავლისკენ. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, ჩემოკარგებო, და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე: რა აკავებს ბედნიერებას, როგორ ხედავს ამას ოშოძენ ტარო, დაინახა თქვენი ბედნიერება, რომელიც გზაზე ჩერდება და თქვენამდე ვერ აღწევს, ხო? ასე დაინახა, როგორც დაინახა, ნახეთ ვიდეო და ამ ვიდეოში ჩანს ყველაფერი. თქვენ გელოდებათ ბედნიერება, დამშვიდება, დაწყნარება, ყველაფერი წარსულში დარჩება, ყველაფერი ცუდი მოგონებები, ყველაფერი დარჩება წარსულში. აი ნახეთ რა დაშდა, რომელი არკანი. ეს არის ადამიანი, რომელიც სიყვარულით მოსულა ქვეყანაზე, სიყვარულით არის გამსვლალული ყველაფრის მიმართ, ფოთლიდან დაწყებული, აი ყველა სულიერი უყვარს, ფლორა, ფაუნა, სამყარო, პლანეტა დედამიწა, და ასე უყვარხართ თქვენ სამყაროს. ის გამდიდრებთ თქვენ განსაცდელებით და შესაბამისად თქვენ აი ამ განსაცდელებს ღებულობთ როგორც სასარგებლო გაკვეთილი და თქვენ იზრდებით სულიერად. ეს არის სწორედ აი ეს არკანი, სულიერად გაზრდილი ადამიანის. კარგით, შემოკარგებო, დიდი მადლობა რომ მომისმინეთ, დიდი მადლობა რომ მიყურეთ და დიდი მადლობა მათ, ვინც ახლა გამოიწერეთ ტაროს არხი. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ დასვავთ შეკითხვებს და ტაროდან მიიღებთ პასუხებს. ესეთი მომსახურება არის ფასიანი, რამდენთაც ტაროსთან ურთიერთობა უფასოდ არ შეიძლება. ჩვენი ეს ვირტუალური საუბარიც მოითხოვს, რა თქმა უნდა, თქვენგან ყურადღებას და ეს ყურადღება თქვენ შეგიძლიათ მყისიერად დაალაიკოთ უბრალოდ ვიდეო და მორჩა, მეტი არაფერი. ვირტუალურ აი ასეთ ტაროს საჯარო გაშლების შემთხვევაში სხვა საშუალება აქ არ არის. დიდი მადლობა თქვენი აი ესეთი ყურადღებისთვის, დალაიქებისთვის, მოწონებისთვის და იმისთვის, რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ. რამდენი წუთი ვიყავით ერთად? 23 წუთი და 50 წამი, ხო? აი 25 წუთი რომ იყავით ჩემთან, რომ მისმინეთ. დიდი მადლობა ყველას აი ამისთვის. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მინდა გითხრათ, რომ ეს დღეებიც გაივლის და ბედნიერი დღეების მოლოდინში ყველაფერი კარგად იქნება. ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.